გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელია ანთებულა. 62 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამფას იყენებს. ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელია აღარ ანთებულა. 62 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამფას იყენებს. მისთვის ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. 22 წელია შუქი არ აქვს, შეიძლება უფრო მეტიც. მაგრამ ისე მივეჩიოთ უშუქობას, ალბათ რომ ჩაგვერთან შეიძლება არც გაგვიკვირდეს და აღარ ჩავრთეთ. არც თუ ისე შორეულ სოფელს არც ამბულატორია აქვს და არც აფთიაქი. ექიმი ჭერემს თვეში ერთხელ სტუმრობს. უგზაობის გამო ზამთარში თვეობით ჩაკეტილ სოფელს სურსათით ეს ერთადერთი მაღალი გამავლობის ავტომობილი ამარაგებს. ჭერემი მოსახლეობის განიცლება. ძალიან ცუდი გზაა. როგორც კი წვიმა მოვა, ჩარეცხავს საერთოდ აღარ არის. შაშან ზაფხულს ისე ადიდდა მდინარე, ბავშვის გადაყვანა გვინდოდა გზის იქით და ვერანაირად ვერ გადავედი. გაფორმება გვინდოდა მიწის ნაკვეთების და ასე გავიგეთ, რომ ეგ მიწები უკვე გაყიდულიაო სხვაზეო. პირად საუბარში ჭერემის მცხოვრებლები სოფლის რწმუნებულის ინტერესებზე საუბრობენ, როგორც ადგილობრივები ყვებიან მათ მიწის გადაფორმების საშუალებას კი არ ეძლევათ. პრობლემების შესახებ ინფორმაცია რწმუნებულ გოგიამ თავრიშვილსაც აქვს, თუმცა ის პასუხისმგებლობას ცენტრალურ მთავრობას აკისრებს. მე 20 წელია პრობლემა არ არის, მოგორებულ შუქი არ აქვს ხალხს ელემენტარული. მიბძანდეთ და რაიონში გარკვეთ გავა. ვისთან მივიდე აბა? გამგებელთან. გურჯაანში შევიდე გამგებელთან? კი. ეგ პრობლემების შუქი და გზა მოსაგვარებელია თავრობით. ჭერემელები ამბობენ, რომ მათთვის ვარდების რევოლუციასაც არაფერი შეუცვლია. წინასაარჩევნოდ უამრავი დაპირება მოუსმენია, თუმცა არც შევარდნაძის და არც ააკაშვილის მთავრობას მათთვის არაფერი გაუკეთებია. შუქის მოსვლამდე არაფერი გეტკინოთ. ადგილობრივები ხუმრობით უკვე ერთმანეთს ასელოცავენ, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ ამბოძებზე ელექტროსადენი აღარასდროს აღარ გაივლის.